მოგესალმებით, მე გულყავთ დღეს მე წარმოგიდგენთ ისა CSGO-ს Wingman-ს ათასთან ერთად. თავისთან თუ არა ჩემთან. მოგესალმებით. აა ესე იგი მე მე US-ში მომ მე და მე მე US-ს. მაინც აუ. ყარში გადახდი, ყარში გადახდი. არ მოკვდები თუ მოკვდები? აა არ მოკვდები. ეი და გული გამიშკდა. არ ვიცოდი. კაი ხა წავით. ესე იგი თამაშობ რა რა რუკა ისა? Lake. Lake დამოვიდა. ერთს ვერ გავარტყ. ეს უკანა რა შეკეთ? რა დროდანაა? რა დროდანაა? ყიესი არ მარკე. არა, ამას აღარ მეშმარებს. შენ თუ რამე დაგიდრო. შენ თუ რამე დაგიდრო, პო? მე ვიყო ნუ. მე არა გვამეთ გავერჩევი, თქონა ვერ გავფიქი. ოა. აი, დიგლი მომე, დიგლი მომე. თორე გავა. დიგლი. გახვალ? კი. ჰმ, საინტერესო. ჩაოდონ. აუ, ძმაო. ამ საუბრის მიხედვით ჩვენ დაგვრდით. ასევე ავიღე სერვის მედალი დღეს სტრიმზე. აიღე. Yes! ავიღეთ. Yes! ავიღეთ სერვის მედალი პირველად ავიღეთ ხოლმეში. ვა. რამ ძიმი აღმერთო ჩი. უსერვის მედალი მაქვს. სერვის მედალიონის ერთი რანკი. თან გამიხარდა რამე პირველად დავიღეს ცხოვრებაში ასწორებდა მიყურა ეხლა როგორ უნდა მოიგო და ახლა რა ცოტა წესია დიდი თამაშო ბიჯი ახსოვში ო ხეი დავირავი შენი არა საღო საღო არა ძალიან სტრაფად რა გირა შავენ და ვერც კი ასწრებო დაიმავრა რა ნახ რა გონა ითამაშო არ მეც აქ მოვიგებსო აზე აღარა ტაქტიკა ვისწავლე. სამა ნახე. ხო, თქვენ ახლა რა უყურეთ ამას დაალაიქეთ თქონა. ასე ვიცი ახლა ხართ გამოიწერეთ არხი. და დაჩი ჩვენთან. საბა თუ დაკლაჩავ ამას აურას ლუს დაგიმანატებ სტრიმზე. კაი ჩუ. ბომბი მე მაქვს. რატო ვერ გავარტყი, დებილი ვარ. რა ცუდად მითამაში, 40 გავარტყი, წარმოიდგინეთ. 40 გავარტყი. აი, ეს მოვიგო, ეს რაუნდი მოვიგო? არა, წააგე, ხო იცი? აი, მართლა მოვიგო? კი. აუ, დაანცო მითამაში ვაღიარე, რომ დაანცო მითამაში. სერვის მედალი კი არა, ძროხის მედალი მაქვს. საღო საღო რანაირადე ამი არ ხოყიბო ნუ კლაჩერი რა გუშინ მე დავკლაჩე დღეს თვითონ კლაჩეს ხო გუშინ მიჭედავდა და დღეს ცოტა დღეს ერთ-ერთმა ადამიანმა გითხრა რომ ეს ჩაწერეო სტიმში რაღაცებიო და ეს მაგ მომატოს და მადლობელი ვარ ძალიან დიდი ხა თუ მაგ ვიდეო ანუ ბევრი ვერა მაგა რა თქმა უნდა რა ბევრი ვერა თუ სიმფეს 50 მომატო მეკეგენ შე ფაკ იუ მათ მე გადავები. ზევითა. ო. გავარტყი. მე 60, 60. აი, შორს ვარ ხა და იზია. დაპლენტა, უი, უი. ზევითა, მან კიბეებთან, ადი. მოასწრები ხა, ვიღარ მოასწრ, ნახე რამდენი. ჩადე. მაგრამ მოასწრებ, ეს ფიქრობთან. მოასწრებ. მოასწრებ? კი. უკვე ხუთი? არა, მოასწრებ. კი, კი, კი. საღო, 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 საღო. მე პროვარ. უი. აუ, მაგლა არა. მოიწულავებია. დაფლე. კი, და ჩვენია, ბრო. ვაუ, კაცო. ეხა
შენ სახელზე საბა საღოლ ეს დაინახე ნახსადა ნახე სა რა ნაგი ბავშვი დაინახეთ ხო დაინახე რა უხელი ხო ხო და დაკლიპეთ არა ანუ დაკლიპოთ სამაზე კუთხეები გაითხოვნა ამ თვით დაკლიპეთ ამისთვის ხო ამ თვით რა იმ სად იყო ჩამალული და სად მოკალე სკილი ხო სკილი სკილი რა მიყურებ ეგრე შემოდიან ორივენ. Ну, მეტი ვერ შევძელი ხა. ერთი ფრენტავს მეორე არეთა. დაასეივე, დაასეივე. დაასეივო? აჰა. არა, რა დავსვე ბოლო რაუნდი, ის რა კარგია. ბოლოა? ოგარა სადი ყო ტიპი ეუნებს ფანჯები ძალიან როს მიშს ხარა ანუ პირველ რიგში ფანჯებიდან ირეკავს არ ჩანს კაცი და პლუსი აქვს მაგათ და მე კიდე რომ სახლი ისეთია რომ ყველა მხრიდან ხედავენ და მე ყველა ნამო ალბერტ ჩუ it was at this moment that he knew he fucked up ო ქემოთ არის. რა უჭეს იმას აქ ბონგი. საღო, საღო, რესპექტ. ძალიან კარგად თამაშობენ, ну, კარგად ხარ არის, მაგრამ ანუ ისე თამაშობენ, რომ ნეროს მიშლი. Сау. Да там дамкира. Аба ра, шен гого унда моиго, шен унда. Эс кинда. Моме. Адобе Премьер Pro. Цауит, шотганы виси са. Форнал тамаш. Кела. Кашия. არ მოკლა. არ მოკლა ძმაო, შენ ეგრე აი რა მინდოდა რომ მოვაწოვე. შეიჭიდა შეიბრაწე, ბეკონი. ელა. არ გახვიდე რა. არ მოკლა, დანამინდოდა. აუ ბოდიში რა, ეხა ვერ მოგეს. აი ვიღადაო, თავიციან თამაში. აი ბოლო რაუნდი ხა გრენეიდები და შეუბრაწე ერთ ისეთი ნუბები არიან და კაი ბოდიში რომ მოვკალი, კარგი რა იყო შე. როცა გეტყვი და ჩვენ თუ გაჩვენე უკნა მოყარები ხოლმე. აი მოტოს ვეცვით სულ თავიდან მაღლა. ორწეც რამე ერთი რომ მოკლა და მეორე ისე მოკლა რა დახმარება მინდა მოკალი აუნე დააწეული ოგრენეიდი მეტრონის რა მოგაქვს დანა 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 მიდი დანა დანა მიდი სანა თუ ვერ კლავ არაუშავ მაინც დანა მიდი თუ წავაგეთ არაუშავ კაი კაი სად არისო გარეთა მე მგონი. ვა, სად არის? შენ გარეთ ადგე ფანჯრებიდან. აი ჩუ. 23 ტე გარტყვი. ჩუ. დრო შენი არ არის. ჩემია. თუ არ დაპლენტავ წავაგე. აა, უი. დაპლენტე. მა სად არის? აა, შე ეხა ეს კი მითხა რომ მოდი ვიღადაოთ მარ მაგრამ კიდე ამის გადავა მე წავი და მოვყლა ორივე მაგარი ბოტი მაგარი ბოტი რამდენი რამდენი დავაკელი აბა თუ გამოიცნო მაგრამ კიდე ამენ დაკლი და თა შენ თამაშაზე თუ იყო გეფცე
შენ ხილებს და შენ ხილებს თუ შეხედავ, მე მგონი შენ გაიყავთ. ანუ ერთი მეორე გიჩახონ რა. მეორე ხემოთ არის? გუია! დანარა ისა. მეგობრებო, ესე იგი ძალიან იზი ხელი იყო, რასაც ქვია. ბევრი ვიღადავე. კაი ხელი იყო რა ისე თქვა. 16 Wingman match-ში გონ რა ამბავი. Bye bye. Brand new Lamborghini fuck a cop car with a pistol on my